Orșabatia, Argos Eterșit, când urept li spirva sa informația gama șobas, ide vertical gilotav, șoba halcos, da gigobit, ambeps, romlevist, kvenge, hebat, mena nu galom sa zevar, kamar joba. Ქვეყანაში საადრესო სწავლო განწყობა გრძელდება რამდენიმე დღეში ძველი სტილით ახალი წერია. საზეიმო ემოციების მიუხედავად არსად წასულა პრობლემები ჩვენი ჟურნალისტიკი ანა გუნჩაძე მოსახლეობის განწყობით დაინტერესდა და ამ თემაზე მომზადებული სიუჟეტით ის ჩვენს სტუდიას უერთდება. დღეს არის 2022 წლის 10 იანვარი. Ახალი წელი უკვე გავიდა, თუმცა წინგველოდება ძველი ახალი წელი, რომელიც საქართველოში საკმაოდ პოპულარულია. Როგორ შეხვდით თქვენ ახალ წელს? Ჩვენ თქვენ Când am interesat საზოგადოების აზრით და ქუჩაში ჩავატარეთ გამოკითხვა. Როგორც აღმოჩნდა საზოგადოების გარკვეული ნაწილი კარგად შეხვდა ახალ წელს, იგულისხმება რომ ისინი თავიანთ ახლობლებთან ერთად, შვილებთან ერთად იყვნენ, მათ ამ მხრივ ძალიან კარგი ახალი წელი ჰქონდათ, ისინი მონატრებულები იყვნენ თავიანთ შვილების ნახვას, თუმცა არიან ადამიანები რომლებიც ამბობენ რომ საკმაოდ გაჭიროება იყო, ეს აიცახებოდა მათ სუფრაზეც Da, მომავალი წლისთვის იმედი აქვთ რომ ყველაფერი გამოსწორდება. Ანუ იგულისხმება რომ მათი ფინანსური შემოსავალი ბევრად უფრო გაიზარდება, რომ მომავალ წელს ბევრად უფრო კარგად შეხვდნენ ახალ წელს. Როგორი განწყობით შეხვდით ახალ წელს? Რა ვიცი, მაგე არც დამილებია და არც ბევრი არ მიჯამი ვენას. Ამ ფონა ბევრი საშუალება და ბევრი შამ. ვერვა თქო ხეის გარდა Când ați fost aici, tu ar fi ceva, când au ahat, dar nu-ți copilul. Când găsești amuna, te sa halte el zalia, e tiski serzi, iar ar fi de gai. Și pe la asidani, vot hoci ase e povizia. Romeli Hilige, e de vatru, poate să vedem. Andarini, e de varauș. E pien, holut. E pien, holut, Julian, e de gai. Ai zlarat pe dia, ca masa, e de valarian. E zare, e de valarian. Rogori orietă sotdă orițele golodepa. Ega, martor mekiara, mertfa salis, goni Mem, viloce pro, agi i-o să spun, da. Vin rogor șefta, e suke, zalia, tiri, s-a githavi, au pe. Ce mă, vilofal hol. Mara mevici, ogea heavy, gaci rebuli, puri iara, abare, ben, mezoble, sefi puri momitane, ori puri momitane, ai scot zalia, tiri salisa, tahatiria. Mato ispensia, ora surmosilar, iara, vi s-a hotis. Ei, matalia, gresme, Ura samosilari au ege. Im ura samosilari za ge zuzem gidi ja puri da ragas meti rap. O da. E gari, vedi ja da pe izbeni spore vada. Pile pa ne pače pri ahalzeis. Da vici. O ule bribi uko čem tuiz. Ime di ma, kro ukete si ikne da. Ahalze zara ušao da, če še ukti normalat, ne mardo od schovro. Čem iš ule bic, as ulije sa zgor gareta. Tu arari, gasaci, ce mi-aș fi lăsat la unda, schwaga, tu ar marto, otmuza, samicele scale. Mama vale, uime doba ma. Păi la perizuria, ilo, sa mierti, cona, patkane, ha, cu tilare. Unis cu perizuria, de vera perizuria, mama vale, are uime doba. Magazia, ce uite, magazia. Ძალიან პესიმისტურია თუ არ განწყობილი ფილო, იმიტომ რომ აღარაფერს იმედი აღარა არ ვიცი ჩემ და თავად აი ჩემ აზრსკეუბნების ობიექტურს. Როგორ შეხვდით ახალ წელს და მომავალი წლის იმედი როგორი გაქვთ? როგორი წელი გველოდებით? იმედი ახლა კი რამდენი წელია რა? რაც მომავალ შეიმოგდა, მის მე იმედი არ ავიცი. Როგორ შეხვდით ახალ წელს? ახლა გამოუძანეს. ძალიან კარგი. დამშვიდე რა ვიყავ, кай ვიქეიფე, кай ვიცი, кай ვიგემი. თემა პრობლემთან ერთად შევხსი. Შვილებთან ამ ეხის უნახავ შვილები ყავდა საგოლარები ბიჭის გოგოს სამი შვილი ყავს სამი სახში მყავდა მე მინდა ასე ყოფილიყო სრულ წარმატება და ჯანმრთელობა ჰქონდეს ყველას რომ არავითარ ვირუსი და კოვიდი არ ყოფილიყო 2022 წლის 1 იანვრიდან ქვეყანაში რამდენიმე სიახლე ამოქმედდა, ნაწილი კი წლის განმავლობაში შევა ძალაში. Უფრო კონკრეტულად, 1 იანვრიდან საჯარო მოხელეებს ხელფასი გაეზრდებათ, იმატებს პენსიებისა და დახმარების ოდენობას. Ბიზნესის ნაწილს თანამშრომელთა ტესტირება საკუთარი ხარჯებით მოუწევს. Ქვეყანაში წამლების მონიტორინგი დაიწყება. იანვრიდან კორონავირუსის საწინააღმდეგო აცრის შემთხვევაში 200 ლარს, 50 წელს გადაცილებული მოქალაქეებიც მიიღებენ. 1 იანვრიდან კანონში თამბაქოს კონტროლის შესახებ ცვლილებები შევიდა და ტაქსიში მოწევა აიკრძალა. Რეგულაციების დამრღვევები სანქცირებული იქნებიან, ჯარიმა ვრცელდება არა მარტო ტაქსის მძღოლებზე, არამედ მგზავრებზეც.
აქსებში თამბაქოს მოხმარებაზე კანონი მკაცრდება. აღნიშნულთან დაკავშირებით საკანონმდებლო ინიციატივა უკვე გამზადებულია და სავარაუდოდ არჩევნების შემდეგ პარლამენტს წარედგინება დასამტკიცებლად. არგოს საინფორმაციო ჯგუფი დაინტერესდა, რას ფიქრობს ხალხი ამ საკითხთან დაკავშირებით. აწუხებთ თუ არა მათ ტაქსიში თამბაქოს მოხმარება. მათ უმეტესობას ყოველად მიუღებლად მიაჩნია ტრანსპორტში თამბაქოს მოხმარება. Ei, vedeți așa, vimitorul da, nu știam ce fel de chemie este. Știam ce fel de rău. Mie băgătă, bici ce trupte vodi rovar bici vodi. Da, ar mici sunt de rău, sucre băsro, ai taxi an, mașurci an, rău, e gât, tăcul sunt ce fel de chemie. Alo, bici ar bici vodi, tu da. Mă bine de cigare, tu vedeți, eu mă gândeam, transporti, cam uriți, hau da, ați mici de vahome surgili, ratcom, da, știam ce fel de chemie, absolut, cam uriți, hulu. Vimitorul. Ik bavši zi, zikri, logo šeile, bavši. Tam transport, čim je tu mete, cigareti se da zgodi, na moji cio su skvar da zijandis. Skvar še cuhtes. Magal tad kućaši romidi sa šen suka na damijan, vodi da še naboli, ma sad suhe, i karu na moci, aj, no aj sija, da. Ravi, aram caveli su iz cudija. Tam caveli im denad vrhteva. Aram caveli utrohteva, vidre caveli. Lar še ili omogra. Ugam carte zahla istitan ar dajare meul dasne ulebul dia skaul dia. Kide se puli gada axte bilo, kide dajar pul dau puli e gata. Na moci, roca una, moce va. Tu una e vos gamogo pili ase, adgin. Na moci, sigare. Რაც შეეხება ტაქსის მძღოლებს, მათი აზრი ორად იყოფა. ზოგისთვის ისედაც ძიმე მდგომარეობაში მყოფთათვის კანონის ასე გამკაცრება ორმაგი დარტყმა იქნება. ზოგიერთისთვის კი პრობლემის მთავარი სათავე მძღოლებისა და მგზავრების თვითშეგნებაა. Raper și el leba, la gaciure vor să schidă un cicl unda datiro. Vagat, hoara o zic leba, tru, arciu nebi ghidomodis. Arasura doua pase, arciu el leba, cam ca treba. Irikit, unda mise, sașul leba, ca sma, ori capi ghișo ăsta, ori mitano sași. Argațul hăb, zara perida, ghidu a chitunda și azi hohalhi. Arunda moițimus. Cigarete ar numai ții taxi. Da, se pitru. Anonim, când ați treba rogor microfon, șeți să am cum picra imens. Ce-o ta sală? Tu da, mă ghide buliam, zhol de mine. Vă ce vine cu ცვლილებები შეეხებათ კერძო მანქანის მფლობელებსაც, რომლებიც არასრულწლოვნის თანდასწრებით მოიხმარენ თამბაქოს. პირველად ჯარიმა ამ შემთხვევაში 100 ლარით განისაზღვრა. Კანონიც არის, რომ აი კერძო ტრანსპორტში თუ ანუ არასრულწლოვანი გიზით გვერდზე, ამ შემთხვევაში და დაჯარიმება. Არა. არ უნდა მოწი. დაჯარიმება რა შეიძლება. მაგრამ დამოსულა ხომ სადამე ზვარ მოწი. Მათ ვინც ელექტრონულ სიგარეტს მოიხმარს, უფრო მეტის გადახდა მოუწევს ელექტრონული სიგარეტის სითხის შეძენისას. აკრძალვას ექვემდებარება და კონკრეტული უწყებები გააკონტროლებენ ინტერნეტში თამბაქოს ნაწარმის პოპულარიზაციის აკრძალვის კონტროლის საკითხსაც. ქვეყნის რეგიონებში პრემიერ-მინისტრის ინიციატივით დაგეგმილი საახალწლო ღონისძიებები გრძელდება. მორიგი გაჩერება ხარაგაულის მუნიციპალიტეტი იყო. როგორც ჩაიარა საკონცერტო მარათონმა და რაშეს თავაზა ადგილობრივებს გრანდიოზული აქტივობის ორგანიზატორებმა ნახეთ სიუჟეტში. Ქვეყნის პრემიერ-მინისტრის ინიციატივით ხარაგაულის მუნიციპალიტეტში მთავარ ნაძვის ხესთან გრანდიოზული საახალწლო ღონისძიება გაიმართა. ქალაქის ცენტრში საშობაო ქოხებში ადგილობრივი მეწარმეების სასოფლო სამეურნეო პროდუქციისა და ხელნაკეთი ნივთების გამოფენა გაყიდვა გაიმართა. ტერიტორიაზე ასევე განთავსდა ხის საახალწლო სახლები, ფოტოგადასაღების სტენდები და ინსტალაციები. მთავარ ნაძვის ხესთან მოწყობილ საბავშვო გასართობ სივრცეებში თოვლის ბაბუამ საჩუქრები დაარიგა. ბავშვების საზეიმო განწყობაზე კი მოსიარულე მუსიკოსებმა ზრუნეს. გაიმართა კონცერტი ადგილობრივი ანსამბლებისა და ინდივიდუალური შემსრულებლების მონაწილეობით. განწყობა კიდევ უფრო აამაღლა მოწვეულმა მუსიკალურმა ჯგუფებმა. დღის განმავლობაში გამართულ ღონისძიებებს ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლებიც ესწრებოდნენ. საახალწლო საღამო ფოიერვერკით დასრულდა. პრემიერ-მინისტრ ირაკლი ღარიბაშვილის ინიციატივით ხარაგაული დღეს მასპინძლობს საახალწლო ღონისძიებებს. Ფანტასტიკური განწყობაა. ხარაგაულელები ხარობენ განსაკუთრებით ბავშვები, რომლებსაც ბევრი სიურპრიზები ელოდებათ. გამოსულია მოსახლეობა და რა თქმა უნდა ხარაგაულელები, რომლებიც დღეს ამ განსაკუთრებულ დღეს ხვდებიან, მადლიერები არიან იმით, რომ ესეთი საახალწლო საჩუქარი გაუკეთა საქართველოს მთავრობამ მათ. დღეს რა თქმა უნდა ჩვენს ღვაწლოცილ ხარაგაულელებს, რომლებმაც
Beuri droiș ganmalubași, am să curen Caragaul, să mici săcheli gaitanes Caragaul, scăret, tavajil doare, tisini, sapatii o Caragaulele bisto debit, dar ați tavaria. Trei Caragaul idan, aia se tica care bulgare, modan minda miuloțo, struliat să cartuelo, șoba halțul trei să sauli. Upalma gazlieros, ce ni să cartuelo. Gândul არის să mergem la boli, guicharia. Este dimineața boli, conștiem că alt copil are aici un chic alcahania, dar nu este guicharia. Vertobit, gilotat, și abia așteptăm să vă stai să arit. Raion, stau rămas bătloba. Este conștiem bistui. Arăcăunul de gândul meu, ძალიან გვიხარია ჩვენ თეატრალური კვარტეტი, იმიტომ რომ ძალიან მაგარი წელი გვინდა ვუსურო პირველ რიგში ამ ულამაზეს ადგილს და აქედან სრულიად საქართველოს და მე დარწმუნებული ვარ რომ 22 Oți, ozdauri, ikneva, fantastic, uri, celi, da, gavacile, tam negativ, covid, da, pela peric, argat, ikneva. Și მოწყობილი საახალწლო ღონისძიება ადგილობრივებს იმითაც დაამახსოვრდათ, რომ საზოგადოების მხრიდან მიღებული დამსახურებული სიყვარულის დასტურად 11 ხარაგაულეს საპატიო მოქალაქის სტატუსი მიენიჭა. Რჩეულები ხარაგაულის მერმა ლიტერატურული თეატრის ხელმძღვანელთან ერთად წარადგინა. ხარაგაული არის დღეს მასპინძელი ამ გამორჩეული საახალწლო ღონისძიებისა. Საპატიო ხარაგაულელის წოდება ვფიქრობ ყველაზე დიდი ჯილდოა აკაურებისთვის. ესაა დიდი პასუხისმგებლობა და საზოგადოების მხრიდან მიღებული დამსახურებული სიყვარულის დასტური. Ჩვენ საპატიო ტიტული მივანიჭეთ ადამიანებს, რომელთაც უყვართ ხარაგაული და იგი არაერთხელ ასახელეს. ქვა საზეიმო ცერემონიალზე მერმა კობა ლურსმანაშვილმა, სადაც ეს საპატიო წოდება 11 პირს მიენიჭა. აღსანიშნავია, რომ 2015 წლიდან დღემდე ეს წოდება 30 პიროვნებას აქვს მინიჭებული. Წოდების მონიჭება გამოიწვია ძალიან სასიამოვნო და ძლიერი ემოცია. Კაცმა, რომელმაც მთელი ცხოვრება ფაქტიურად ცხოვრების შუაგულში გაატარა, ეხლა რომ იტყვიან ჩრდილში ხარ და ამ დროს იმ მუნიციპალიტეტის ხელმძღვანელობა გიკავშირდება, რომ უნდა მოგანიჭონ საპატიო მოქალაქის წოდება, სადაც დაიბადე, ისწავლე, გაიზარდე, Ișrome da imunitatea ამ დროს ძალიან ბევრი ყავს ღირსეული ხალხი, ორგანიზმის ძირსხეული ხალხის დეფიციტს და ყურადღებას აჩერებენ შენზე. Ეს ჩემთვის ძალიან დიდი რამე იყო. დღევანდელი დღე არის ჩემთვის ძალიან ბედნიერი დღე. Ძალიან ბევრი წარმატება მქონია, ბევრი ბედნიერი დღე, მაგრამ ამას ვერაფერს ვერ შევადარებ, იმიტომ რომ ძალიან დიდი ბედნიერება და დიდი პატივია. Iho, საპატიო მოქალაქე, იმ ქალაქის, სადაც დაიბადე, გაიზარდე, იშრომე. Ეს არის უდიდესი პასუხისმგებლობა და დიდი მადლობა ყველას, ვინც ეს ბედნიერი წუთები მომანიჭა. Ვაპირებთ გავხსნათ თურქეთის ბაზარი, რაც ჩვენი პროგნოზებით ძალიან გააიაფებს მედიკამენტებზე ფასებს. Ქვეყნის პრემიერ-მინისტრი ამბობს, რომ აღნიშნულთან დაკავშირებით მთავრობა კონკრეტულ გადაწყვეტილებებს მიმდინარე კვირაში მიიღებს. Ზედმეტი ბარიერები უნდა მოიხსნას ქვეყანაში და მაქსიმალური ყურადღება და თანადგომა მოსახლეობას. Ეს უნდა იყოს ჩვენი მთავარი გზავნილები. Როგორც პრემიერი ამბობს, მედიკამენტებზე ფასების შემცირების მიმართულებით კონკრეტულ გადაწყვეტილებას მთავრობა მიმდინარე კვირას მიიღებს. Მისი თქმით, იგეგმება თურქეთის ბაზრის გახსნა და იქიდან ხარისხიანი მედიკამენტების შემოტანა. პრემიერმა კომენტარი აზარტული თამაშების საკითხთან დაკავშირებითაც გააკეთა. Რაც შეიძლება მეტი უნდა გაუკეთოთ ჩვენს მოსახლეობას. Განსაკუთრებით იმ ნაწილს, ვინც ყველაზე მეტად საჭიროებს სახელმწიფოს მხრიდან დახმარებას, თანადგომას, ჩვენ მინდა ასევე აღნიშნო, რომ მაქსიმუმად უნდა გავამარტივოთ ჩვენ სერვისები და წვდომა. Უნდა გავაუმჯობესოთ, უნდა დახვეწოთ სერვისები, სახელმწიფო სერვისები, ბიზნესს უნდა გავუადვილოთ ოპერირება და საქმიანობა, ზედმეტი ბარიერები უნდა მოიხსნას ქვეყანაში,
და ზედ მაქსიმალური ყურადღება და თანადგომა მოსახლეობას. აი ეს უნდა იყოს ჩვენი მთავარი გზავნილება. ასევე მინდა თქვა, რომ მოგესალმებით, რომ ჩვენი დაპირება შესრულდა აზარტული თამაშების საკითხი დარეგულირდა ქვეყანაში. პარლამენტს მადლობა კიდევ ერთხელ, რომ მიიღეს შესაბამისი კანონი. Კიდევ ერთ დაპირება, რა ჩვენ გვაქვს მედიკამენტების ფასებთან დაკავშირებით. Am temaze, ჩვენ am cuiraș cu miu rept, ca dați cotile pe strat, ce unii prognozit, nici unul ce am servis, medicamente pe spaseps. Farmaceutul bazaris, angare și dați rule buliaris, concurența agendă, dați rule gămușaoba, patronizura, ahali ministriu, șehuda, concurența agendă, schem zvonels, materia dagigmes, șem dgumi, gastare pe gunize bebi, ce unii se uapire pentru gauksna turkets bazarit, turkets șem uide, scharischien, magali, scharischis, medicamente pe strat, țalien, ასე ვთქვათ, ჩვენი პროგნოზით გაიაფებს ფასებს მედიკამენტებზე და ამას გარდა ჩვენ ასევე ვიმუშავებთ კანონმდებლობაზე, რომელიც კიდევ უფრო გაუმჯობესებს ამ სიტუაციას ამ მიმართულებით. ძალიან განვიცდით იმ ტრაგიკულ მოვლენებს, რომელიც ყაზახეთში განვითარდა და რომლის შედეგად ათობით ადამიანი დაიღუპა. მთავრობის დღევანდელ სხდომაზე საქართველოს მთავრობის მეთაურმა ამასთან ერთად ისიც აღნიშნა, რომ ხელისუფლება ყველაფერს გააკეთებს იმისთვის, რომ ყაზახეთში მყოფი ჩვენი მოქალაქეები სამშობლოში მშვიდობიანად დააბრუნონ. ძალიან განვიცდით ტრაგიკულ მოვლენებს, რომელიც ყაზახეთში განვითარდა, რომელთა შედეგად დაიღუპა ათობით ადამიანი. იმედს გამოთქვათ, რომ ყველა ზომა იქნება მიღებული უმოკლეს ვადებში ვითარების საბოლოო დეესკალაციის, უსაფრთხოების და სტაბილურობის მიღწევის მიზნით. Და ვსურს, რომ ქვეყანა ძალიან მალე შეძლოს კრიზის შედეგების დაძლევა და სხვის გაგრძელებას შემდგომი გამეთაროს მიმართულებით უსურვებთ ჩვენს მოძმე ყაზახეთს და ყაზახ ხალხს. Რაც შეეხება ყაზახეთში მყოფ საქართველოს მოქალაქეებს, საქართველოს დიპლომატიური წარმომადგენლობა შეძლოს პარკდებში ხაზე იყო მათთან და უწევდა შესაბამის დახმარებას ადგილზე. მთავრობის აქტიური მუშაობის შედეგად მათი ნაწილიც თურმე უკვე დაბრუნდა საქართველოში. Საქართველოს იმ მოქალაქეებთან, ვინც რჩებიან ადგილზე, საეჭვო აგრძელებს აქტიურ კომუნიკაციას და საჭირო შემთხვევაში უწევს დახმარებას. მათ საქართველოს დაბრუნება მოხდება უახლოეს დღეებში. დღეს ჩვენ ამით გემშვიდობებით. Მადლობა, რომ იყავით ჩვენთან ერთად. შემოგვიერთდით ჩვენს ოფიციალურ ვებ და ფეისბუქ გვერდებზე, სადაც ნახავთ ყველა ამბავს, რომელზეც მოგიყევით. Კარგად ბრძანდებოდეთ.